მოგესალმები მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა, ვარსმენა და ქვეითებული. მინდა რომ მიგანიშნოთ, რომ სმენის აპარატი მიკეთია. დღეს მე ვისაუბრებ მიხეილ სააკაშვილზე. სიზმარი ვნახე რამდენიმე დღის უკან. ფიქრობდი იმაში რა ქვია, გამეშიფრა რაღაცებზე და მოკლედ პირდაპირ ვიტყვით, რომ რა ვნახე სიზმარი რა. სიზმარი ვნახე მიხეილ სააკაშვილი მისი პროგრამა ზუსტად იგივეს აკეთებდა სიმბოლო 3. როგორც გითხარით, ვიდეოში მქონდა ჩაწერილი თემასთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილის სიმბოლო 3. და შეგიძლიათ ნახოთ ჩემს ვიდეოს სიმბოლო 3 ამ თემასთან დაკავშირებით. ახლა დღეს ვისაუბრებ, დღეს რას ვნახე სიზმარი რა. ესე იგი სიზმარი ვნახე რაღაც დასაწყისი დასასრული თარიღი არის რაღაცა. თითქოს გატარებული დროის დასასრული თარიღია რა. ხო და ზუსტად იგივე თარიღებში, საიდანაც თავდება, ოღონ ისე უნდა ემთხვეოდეს სიმბოლო 3-იანი. ყველა ვარიანტში დასაწყისი ან დაბოლოების ციფრი 3-იანი უნდა ეწერო. ყველანაირი უნდა ემთხვეოდეს ციფრის სიმბოლო 3. ამ რაღაცა თარიღების დასასრული. ანუ რა ხდება ახლა? როდესაც მიხეილ სააკაშვილი საქართველოში რო ჩამოვიდა, დაპატიმრების დროს, აი ამ ზუსტად ამ დასაწყისივე და რას მიხეილ სააკაშვილის სიხეს გაატარა, იმის მიხედვით დასასრული თარიღი, აი მაგალითად სიხის დაპატიმრების დროს და ბოლო დასასრულის დროს. ანუ როდესაც გათავისუფლების მომენტი რა, საიდანაც თავდება. ოღონ იმ შემთხვევაში უნდა იყოს თარიღი სიმბოლოების 3. ყველანაირი უნდა ემთხვეოდეს ყველანაირი სიმბოლო 3. და არც კი ვიცი, საიდან თავდება მიხეილ სააკაშვილი ბოლო მომენტი. დასასრული სიხის გატარება. ხო და სანამ დასასრულს უახლოვდება, ოღონ ისე ზუსტად ციფრი ისეთივე უნდა ემთხვეოდეს სიმბოლო 3. ზუსტად აქვს დაგეგმილი, რაც მიხეილ სააკაშვილი აქვს ჩანაფიქრი, რომ ზუსტად იმას ელოდება ბოლო დასასრული და ოღონ ისეთივე უნდა იყოს სიმბოლო ციფრი 3 თარიღში. ყველანაირი ჯამში, რაც სიხის დაწყებიდან და დასასრულამდე. აი ყველაფერი ჯამში, რაც აი მაგალითად მიხეილ სააკაშვილი უკვე გაატარა მესამე წელი სიხე. და ზუსტად მესამე წელია სიმბოლო. და დანარჩენი რაღაც თვეები და აი საიდანაც თავდება. მიხვდით? ზუსტად ამას აქვს ჩანაფიქრი მიხეილ სააკაშვილი, რომ ისეთი იმას როგორც უნდათ და როგორც დაგეგმა. ოღონ ისე უნდათ, რომ ემთხვეოდე ყველანაირი სიმბოლო ციფრი 3. საერთოდ. ეს რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილის ციფრის სიმბოლო 3 არის, მისი მინიჭებული. მოდი პირდაპირ აქედან ვიტყვით, რომ ციფრის სიმბოლო 3 არის მიხეილ სააკაშვილის გვარიდან, რომელიც 2 ასომგერაზე. ჯერ დავიწყო გვარი და მერე სახელი დავიწყო. 3 2 ასომგერაზე. ანუ სააკაშვილი მერე სახელი მიხეილი. ანუ 3. მოკლედ სულ ეს არის რას მინდოდა რომ ეთქვა. ალბათ თქვენს გაშიფრავს, ვისაც
გაშიფრების გამოცდილება აქვს, ისე როგორც ჩემნაირებს. და რა ვიცი, თქვენ ალბათ გაშიფრავს, სად თავდებოდა მიხეილ სააკაშვილის ბოლო მომენტი და რაღაც ისეთი რომ ყველანაირი ემთხვეოდეს ციფრი 3. ყველაფერი ისეთით არ არის. სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა და ვნახო, მეს გავიგებთ ალბათ საიდანაც თავდება, ან თქვენს გაიგებ. რა ვიცი. ეს არის მიხეილ სააკაშვილის მისი დაგეგმილი პროგრამა და სადამდე უნდა რომ თავდებოდა ისე უნდათ რომ ემთხვეოდე რაღაც თარიღებში პირდაპირ სიმბოლო 3. სულ ეს არის. ეს უნდა მიხეილ სააკაშვილი რასაც გეგმა. მეტი არაფერი. აი დავუშვათ ახლა თუ 4 წელი გაატარა ციხე არ მოწოს ეს იდეა, რადგან მას უფრო ჭირდებოდა სამიანის ციფრის სიმბოლო, იმიტომ რომ მისი მინიჭებული სიმბოლოა და ასეთი რაღაცები, რასაც პროგრამაა. მოკლედ მადლობა ყურადღებისთვის და ნახვით აბა.